ბიოპრომ 9 პრემიუმი მისი შემადგენლობით გამოირჩევა და ამიტომ არის შეიძლება ითქვას ერთადერთი პრობიოტიკი ქვეყანაში, საქართველოში, რომლის შემადგენლობაშიც შედის 10 მილიარდი ბაქტერია და 9 შტამი. მოგეხსენებათ, ეს აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ განსაკუთრებით გადატვირთული კუჭნაწლავის ტრაქტის რეჟიმის ფონზე, განსაკუთრებით კი სადღესასწაულო დღეებში ჩვენ დაგვეხმაროს იმისთვის, რომ ჩვენი პერისტალტიკა იყოს ჯანსაღი და არ განვითარდეს ისეთი სიმპტომები და ისეთი მდგომარეობა, როგორიც არის დისბიოზი. მარხვის პერიოდში ადამიანი ღებულობს მხოლოდ და მხოლოდ მცენარეულ საკვებს, მოგეხსენებათ, თავისთავად ცხადია შემდგომში უკვე უწევს გადასვლა ცხოველურ საკვებზეც. ამიტომ მაქსიმალურად, როდესაც ნახეთ, ერთი გარემოდან, კვების ერთი სტილიდან გადადის ორგანიზმის გადაწყობა ხდება კვების მეორე სტილზე, თავისთავად ცხადია, ასეთ შემთხვევაში ხშირად არის გამოხატული კუჭნაწლავის ტრაქტის სხვადასხვა პრობლემები, განსაკუთრებით ეს არის მეტეორიზმი, განსაკუთრებით შესაძლებელია დისბიოზიც განვითარდეს. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავეხმაროთ ჩვენს ორგანიზმს და პრევენციული თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუ კი მივიღებთ ბიოპრომ 9 პრემიუმს მისი შემადგენლობიდან გამომდინარე.